ცნობილი ბრიტანული გამოცემები უკვე აქტიურად წერენ იმის შესახებ, რომ სტივენ ჯერარდი ლივერპულში დაბრუნდება. ცნობილია, რომ ამ მომენტისთვის ინგლისელი ფეხბურთელი მოლაპარაკებას აწარმოებს მერსისაიდულ გუნდთან. შეგახსენებთ, რომ ჯერარდმა ლივერპული გასული სეზონის ბოლოს დატოვა და სათამაშოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ კი ლოს-ანჟელეს გელექსიში გადავიდა. გაცნობებთ, რომ აშშშ-ში სეზონი უკვე დასრულდა და ზამთრის პაუზაა, რის გამოც ბევრი ფეხბურთელი იჯარის სახით ევროპაში მიდის. სწორედ ასე აპირებს ჯერარდი ჩინ დაბრუნებას. შეგახსენებთ, რომ ბექემი, ანრი, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში თამაშობდნენ ზამთრის პაუზის დროს, მილანსა და არსენალში ირიცხებოდნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ჩემპიონთა ლიგის დეჯგუფის შეხვედრაში მანჩესტერ სიტიმ ადვილი გამარჯვება მოიპოვა ანდალუზიაში და მერვედფინალის საგზურიც ორი ტურით ადრე მოიპოვა. თავის მხრივ ივენტუსმა ძალიან მძიმე ბრძოლა გადაიტანა გერმანიაში და მიუნხენ გლადბახის წინააღმდეგ მხოლოდ ერთი ქულის მოპოვება შეძლო. ფაქტობრივად გადაწყვეტილია, რომ შემდეგ ეტაპზე თამაშს ბებერი ქალბატონი და ქალაქელები შეძლებენ, ხოლო მთავარი ბრძოლა პირველ ადგილზე და ევროპის ლიგის საგზურისთვის მერე გაიმართება. მეოთხე ქვეჯგუფში რეალმა და პარი სენ-ჟერმენმა მეორე დაწყვიტეს გულები ნეიტრალურ გულშემატკივრებს. არც მადრიდული შეხვედრა გამოდგა თვალსაციერო. ერთადერთი ნაჩოს გოლს არაფერი დაეწუნებოდა, რომლის წყალობითაც სამეფო კლუბმა სამი ქულა ჩაიწერა და პლეიოფშიც გავიდა. ლოვში შახტარმა არ დაინდო მალმიო, რომელმაც თამაში 10 კაცით დაასრულა და 4 უპასუხო გოლიც გაუშვა. მანჩესტერმა მინიმალური ანგარიშით უეინ რუნის ერთადერთი გოლით მოიგო და ბეჯგუფს სათავეში ჩაუდგა. ჰოლანდიურმა PSV-მ კი გერმანული ვოლფსბურგი დამაჯერებელი ანგარიშით დაამარცხა და მეორე ადგილზე გადავიდა სატურნირო ცხრილში. ქართველი კალათბურთელი ნიკოლო სკიტიშვილი იაპონიის ჩემპიონატის ერთ-ერთ ლიდერ ტოჩიგი ბრექსში ჩაირიცხა. 32 წლის სკიტიშვილმა გასული სეზონი ლიბანურ ჩემპიონატში გაატარა და ჩინებული სტატისტიკა ჰქონდა. საშუალოდ 21.0 ქულა, 11.6 მოხსნა, 2.1 პასი და 1.1 დაფარება. შეგახსენებთ, რომ ქართველი ფორვარდი მცირე ხნის წინ NBA-ს წარმომადგენელ ლოს-ანჟელეს კლიპერსში ირიცხებოდა. შემდეგ კი იყო შანსი კარიერა იმავე ჩემპიონატში ჩინურ ფუჯიანში, ანაც თბილისურ ვითიბიში გაეგრძელებინა. საბოლოოდ ხსენებული ვარაუდები არ გამართლდა და სკიტიშვილმა იაპონიას მიაშურა, სადაც მის ახალ კლუბს 6 მოგებით მეორე ადგილი უკავია და მხოლოდ ლიდერს ჩამორჩება.